Das imitat ikneba saenterom sashualebas moqcemt uket shiaphaso tadamianebi romlebs 5 yanvars kenchs iqrian asero uquret politikur ekstrems postskriptomshi დასავლური ღიმილი კანდიდატებს ყოველთვის უხდებათ. ქართულ არჩევნებს მხოლოდ დრო და დრო. არჩევნებს მეორე სახეც აქვს. დაძაბული დროის შესაბამისად. უკვე ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი ღიმილით სულაც არ დაწყებულა. მის გზას საკრებულო და პარლამენტამდე წალენჯიხის გავლით ხაზგასმულად აგრესიული სახელი გაბრაზებული ხალხის მარშია წოდა და ხელისუფლებისთვის წინააღმდეგობის გაწევით გამოიხატა. მაშინ არავის უფიქრია რომ გაგზელებაც იქნებოდა. პირველად ახლაც სიტყვა იყო. რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი დავითაო. ქართულ პოლიტიკას ერთი უცნაური კანონი აქვს. ასარჩევის აგრესია ამომრჩეველში აგრესიას არიწევს. საქართველოში უბრალოდ ვიცით, ეს კადრები რამდენიმე პროცენტის შემატებას უდრის. ალალი იყოს თქვენს წინაშეა კანდიდატ გაჩეჩილაძის უფასო პოლიტიკური რეკლამა. ქვეყანაში სადაც ყველა კანდიდატი სამართლებრივ სახელმწიფოზე ლაპარაკობს, სამართალდამცავებისთვის წინააღმდეგობის გაწევა მოსაწონის აქციელია. უფასო პოლიტიკური რეკლამა კანდიდატ გამყრელიძის სასარგებლოდ. კანდიდატ გამყრელიძისთვის აგრესიის გამოხატვა უფრო გამონაკლისია ვიდრე წესი. აკადემიკოსის ოჯახში გაზრდილი ლანძღვაშიც კი აკადემიურობას ინარჩუნებს. ყველაფერი გავაკეთე, რომელიც არამხსნელი არ მოგყვანა ხელისუფლებაში. აი ასეთი საქციელისთვის მე ხმირდებით, რომ ციხეში დაამხოთ. ჩვენ არ გაჩერდებით თანა ვლადიმერ ანდრიშვილს. ამ ქეთიან ნაწილოს არ ჩამოაგდულები სკამიდან. პოლიტიკაში ზოგი ქვეყნის გადასარჩენად მოდის, ზოგი თავის გადასარჩენად, ზოგიც თავის შესაქცევად. Красивые женщины, самолёты, острова, встречи с друзьями, лошади, произведения искусства. Это что, скучно? Очень скучно. ვინც არასდროს მოგაწყენთ მისი თეთრი ხელთათმანი ხშირად გაწმული სილასავითაა. ხელისუფლებაში არ არსებობს ადამიანი ნათელაშვილს, რომ მიწაში არ ყავდეს ჩადებული. აკადემიურობის შენარჩუნებას ისიც ცდილობს, მაგრამ მისი სახელით შემატყებადან გრევაც ჩვეული ამბავია. რევოლუცია რიგიანად მომხდარი არც იყო, რომ ლეიბორისტები დუშეთში ბურჯანაძე დემოკრატების ოფისში შეესივნენ. მშვიდობის მტრედად იქ ნათელაშვილი გამოჩნდა, თუმცა როდესაც დასანგრევად მისი დისკონებას მიადგნენ, სახის გამომეტყველება და ლექსიკა შეეცვალა. სააკაშვილო გამოგიტან კაბინეტიდან, გამოგიტან პატრულის მონაწილეობით სხვადასხვაურის და ხალხის მონაწილეობით, იმიტომ რომ შენ ახარ ბანდიტი, გიჟი და ქვეყნის მტერი. არც ისაა სწორი თითქოს ნათელაშვილი ტელეკამერებისთვის ყველაზე კარგად მუშაობდეს. ქართული მაუწყებლობის ისტორიაში მისი მონოლოგი ცალკე თავს იჭერს. ტელეკამერებზე მუშაობის მცოდნეთა შორის პრეზიდენტობის სხვა კანდიდატსაც ასახელებენ. რასაც აკეთებს და ამბობს, უმთავრესად სწორედ კამერებსა და აუდიტორიაზეა გათვლილი. თუმცა ყოველთვის ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური არც ისაა. სხვა ქვეყნის სხვა პრეზიდენტს საბაჟოს უფროსისთვის გარეგნობა რომ დაეწუნებინა, აუცილებლად სულად მოუტრიალდებოდა. შეფეხებზეც კიდია თამ ხალხის გაჭირება. რა უნდა მოაგვაროს? რა დისი მომგვარებელია? შეხედე ერთი. ეს კაცი არის რამის მომგვარებელი ზურა? შეხედე ერთი. ყველა შეეგუა რომ არჩევნებზე პრეზიდენტობის ერთი კანდიდატი შეიძლება პრეზიდენტობის მეორე კანდიდატის ფულს იყენებდეს, მაგრამ ახლა აღარც ესაა საკმარისი. ერთი კანდიდატი უკვე მეორის ციტატებსა და სიცილს იყენებს. ამათი შემხედვარი საარჩევნო კამპანიაში აგრესიული ელემენტი შემოტანა გია მაისაშვილმა სცადა, თუმცა მისი ბრძოლა ჯერ აშკარა წარმოსახვითია. საქმე ხან სასაცილოდაა, ხან სატირლად, ხან ვერ გაიგებ, უნდა იცინო თუ იტირო.
კანდიდატი გამყრელიძე მაგალითად ბოლოს ამ წელიწადში ორჯერ ჩავიდა ლიახვის ხეობაში და ორივეჯერ შარში გაეხვა. თუმცა კამერების წინ შეძლების დაგვარად მშვიდი დარჩა. აი არ თქვენია ბიჭო, დავალებით მოხვედით ეხა აქა და ვიღაცამ დაგავალოთ რომ ეს მოაწყოთ რა. არნა ჩამოხვიდეთ არა გაქვთ მოსასვლელი პირი დედა მოიკლოს. აი ეკლესიის წინ დავიფიშები თუ გაქვთ მოსასვლელი პირი. დედას ვიცო რა. კონფლიქტები კონფლიქტურ რეგიონში რეიტინგის ასაწევად კარგი მეთოდია. ოღონდ დროს გააჩნია. განმუხურში რუსებთან დაპირისპირება მაინც და მაინც ოპოზიციის აქტიურობის პიკს რომ არ დამთხოვდა, იმდროინდელ პრეზიდენტს პროცენტებს სამდე გაუზრდიდა. ახლა კი ბევრმა ესეც სპექტაკლად ჩათვალა. თუმცა ისტორიისთვის განმუხურის ქრონიკა ფასდაუდებელია. ერთი იმიტომ, რომ კანდიდატ სააკაშვილის კიდევ ერთ სახეს ძალიან ზუსტად აღბეჭდავს. გენერალო, გასპადინო ჩაბანო. მეორეც იმიტომ, რომ პრინციპულად და იმედია ყველა კანდიდატის სახელით ენგურზე რუსის ჩაბანის საკითხს აყენებს.